ხო და მოსკოვში წითელი ხაზი გადამისვეს, იმიტომ რომ კეტაშვილი სერიოზულად დაიმტრაო და ვეღარ შეძლებსო ოლიმპიადაზე მონაწილეობის მიღებას. მეორე დილასვე ჩამოფრინდა ჩვენი გუნდის ექიმი ზურა ბორჯონიკიძე, ჩამსვეს თვითმფრინავში და გადამაფრინეს მოსკოვში ციტოს კლინიკაში და ინტენსიური დამიძახა თავისთან და მითხრა რომ კეტა მე მთელი დაცვა შენზე მაქვს აგებული. შენი იმედი მაქვს და ძალიან ვთხოვ ეს იმედები არ გამეწ დაუშვათ ჯარიმები ან კუთხურები. მე ვიჭერდი რომარიოს პერსონალურად, მაგრამ მე გადავდიოდი ტანმაღალა სერჟინიოზე და რომარიოს იყავდა გუნდის კაპიტანი ლოსევი და კარგად გახსოვთ გოლი გაგვიტანა რომარიომ კუთხურიდან ჩამოწოდების შემდეგ. Вот первый тайм есть, мере, именно вообще в движении мысли, в движении мяча, в быстроте паса игра у них пойдёт совсем иной. Совершенно правильно Жерар Пике показал жёлтые карточки нашему Кеташвили и Кареке. Сразу бы გამოсорда, рада მეორე тайმში და შედეგებს უკვე აღარა დააყונה და ჯერიყო და მიხაილი ჩენკო წააქციეს და თერფე პეტრიანი დაინიშნა და მეორე იყო ჩემი რუსები რო იტყვენ უდაჩნი პასით იურა სავიჩევმა მეორე გოლი გაიტანა. აი უბრალოდ იმ მომენტში მარტო სულად ვიგზელი თავი რა. ერთადერთი რა და ქართული აი ძალიან მინდოდა რომ ვინმე რა და ჩემი არი მყოლოდა რა და ამ დროს რა და გამორბის ჩვენი გუნდის ექიმი ზურა ორჯონიკიძე. ხო და მინდორზე და ორი ქართველი რო ვეხუტებოდი და ვკოცნი და ვეფერებოდი ერთმანეთს რა. იმ კაცის დაბრუნებული ვიყავი მინდორზე და ფაქტიურად იმ ადამიანმა ამაწყო რა. იმანმა თამაშა მე ოლიმპიადა. 88 წლის შემოდგომა. სეულში ოლიმპიური თამაშები დასრულდა და ასპარეზობის მონაწილენი სამშობლოში ბრუნდებიან. თბილისის აეროპორტში ქართველ მედალოსნებს ზღვა ხალხი ელის. დამხტურთა შორის ბევრი ფეხბურთელია. სეულის ოლიმპიადის ფინალურ მატჩში საბჭოთა კავშირის ფეხბურთელთა ნაკრებმა ბრაზილიის გუნდს ძლია და ჩემპიონობა ირგუნა. გამარჯვებულთაგან 6-ვე მატჩში შეუცვლელად მხოლოდ 4-მა ფეხბურთელმა ითამაშა და ერთ-ერთი მათგანი 23 წლის თბილისის დინამოელი გელა კეტაშვილი გახდა. არადა სეულის თამაშებზე ქართველი ფეხბურთელის გამგზავრება გარგახან სათუო იყო. ოლიმპიადამდე რამდენიმე თვით ადრე გელამ ძიმე ტრავმა მიიღო. გარგახანს მკურნალობდა. რიგიანად გამოჯამრთელებული არც იყო, მაგრამ ოლიმპიური გუნდის უფროსმა მწვრთნელმა ანატოლი ბიშოვეცმა ფეხბურთის საკავშირო ფედერაციის მესვეურთა წინააღმდეგობის მიუხედავად დინამოელთა მარჯვენა მცველი მაინც გამოიძახა გუნდში. მომავალი ოლიმპიური ჩემპიონის სპორტული კარიერა პატარაობიდანვე თავბრუ დამხვევად ვითარდებოდა. გელა ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლე იყო, პირველად რომ ითამაშა საკავშირო ჩემპიონატის უმაღლეს ლიგაში. ვარჯიში კი ნორჩ დინამოელში სერგო აპრესიანთან დაიწყო. თავიდან თავდამსხმაში თამაშობდა და თანატოლთა ტურნირებზე ხან საუკეთესო თავდამსხმელად ასახელებდნენ, ხანაც კი საუკეთესო ბომბარდირი ხდებოდა. მოგვიანებით როცა გიგა ნორაკიძემ ქუთაისის ტორპედოში მიიწვია, ნიჭიერი ფორვარდი დაცვაში განამწესეს და უმაღლეს ლიგაში გელა კეტაშვილის დებიუტით შედგა. ტორპედოში 2 წელი დაჰყო, შემდეგ კი ნოდარ ახალკაცმა დაადგა თვალი და 1984 წელს გელამ უკვე თბილისის დინამოს მაისური მოირგო. მალე თბილისის დინამოს მარჯვენა მცველი ჭაბუკთა საკავშირო ნაკრებში დამკვიდრდა. და 1984 წელს ევროპის პირველობაზე ითამაშა. მაგრამ უნგრელებთან გადამწყვეტ მატჩში კეტაშვილმა კუნთი გაიწვიტა და იძულებული გახდა მოედანი დაეტოვებინა. ფინალი პენალტების სერიით მადიარებმა მოიგეს. გელას ევროპული პირველობის ვერცხლი და ჩემპიონატის საუკეთესო მცველის პრიზი ერგო. ოლიმპიურ გუნდში გელა 1986 წელს დამკვიდრდა. იმხანად ანატოლი ბიშოვეცი ნაკრების ჩამოყალიბება შეუდგა. ქართველი მცველიც გასინჯა და მაშინვე ჩართო გუნდში, რომელმაც შესარჩევი თამაშები კარგად ჩაატარა და ოლიმპიადის საგზურიც დაისაკუთრა.
შემდეგ იყო ის ტრავმა, რომელმაც თბილისელი ფეხბურთელის ოცნებას ოლიმპიადაზე ლამის ხაზი გადაუსვა. ოლიმპიადის წინ საბჭოთა კავშირის გუნდ ჩემპიონობას არ უსახავდნენ მიზნად. თვლიდნენ, რომ სამეულში მოხვედრა კარგი შედეგი იქნებოდა. მაგრამ ბიშოვიცის ნაკრებმა მოლოდინს გადააჭარბა. საბჭოელებმა მხოლოდ ერთი მატჩი დაასრულეს ფრედ, ჯგუფში სამხრეთ კორეელებთან, შემდეგ კი არგენტინის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ავსტრალიის ფეხბურთელები დაამარცხეს და ნახევარფინალში იტალიელებს დაუპირისპირდნენ. ეს მატჩი გელა კეტაშვილის დაბადების დღეს, 27 სექტემბერს დაემთხვა და ყველაზე მძიმე გამოდგა საბჭოთა ნაკრებისათვის. დრამატული შეხვედრა საბჭოელებმა დამატებით დროში 3-2 მოიგეს და ფინალში გავიდნენ, სადაც ჩემპიონობისათვის ბრაზილიის ნაკრებთან ელოდათ გადამწყვეტი ბრძოლა. სეულის ოლიმპიურ სტადიონზე ფეხბურთელთა ფინალურ მატჩს 100,000 კაცი დაესწრო. შეხვედრის პირველ ნახევარში ბრაზილიელები დომინირებდნენ და რომარიო გახსნა კიდეც ანგარიში. მეორე ტაიმში ალექსეი მიხაილიჩენკოს წაქცევისათვის ფრანგმა არბიტრმა ჟერარ ბილემ ბრაზილიელთა კარში პენალტი დანიშნა და იგორ დობროვოლსკიმ ანგარიში გაათანაბრა. ფაქტიურად თავიდანა დაიწყო ყველაფერი. ამ გოლმა იმდენადა დიდი სტიმული მოქცა, მაგრამ ყურები არც მანამდე ქონია ჩვენა ჩამოყრილი. ბრძოლა მიდიოდა ფაქტიურად მინდვრის ყოველ სანტიმეტრზე, მაგრამ ამ გოლმა იმდენათა დიდი სტიმული მოგვანიჭა და დიდი შემართება მოგცა, რომ აი ერთით-ერთის მერე რა დაწუნებულები ვიყავით, რომ ბრაზილიელებს მოუგებდით. ისევე როგორც ნახევარფინალში იტალიელებთან, ფინალშიც გამარჯვებულის გამოსავლენად დამატებითი დრო დაინიშნა. გადამწყვეტი გოლი საბჭოელებმა პირველი დამატებითი ტაიმის მიწურულს გაიტანეს. ამ ორსვლიანი კომბინაციის წამოწები კი გელა კეტაშვილი იყო. ქართველმა საკუთარი საჯარი მოდან ზუსტად გააგზავნა ბურთი იური სავიჩევისაკენ. მოსკოველმა ფორვარდმა კი ოსტატურად გამოიყენა ეს შანსი. 2-1 და გელა კეტაშვილი თანაგუნდელებთან ერთად ოლიმპიურ ჩემპიონობას ზეიმობს. რომ ჩაბერა საჯმა საფინალო სასტრენი, შევხედე ბრაზილიელებს და პატარა ბავშვები ვეთტირდა. ცხარეცრემლით ატირდა ამხელა ხალხი. უბრალოდ მევტიროდი სიხარულის ცრემლები და ისინი კიდე მწუხარების ცრემლები. ოლიმპიური ტრიუმფის შემდეგ ვალერი ლობანოვსკი გელა საბჭოთა კავშირის პირველ ნაკრებში გამოიძახა. ერთი წლის მანძილზე კეტაშვილმა ნაკრებში 9 მატჩი ითამაშა. 1990 წლის 15 თებერვალს კი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის დამფუძნებელი ყრილობა გამართა და გადაწყდა, რომ ქართული გუნდები საკავშირო ჩემპიონატსა და თასის გათამაშებაზე უარს იტყოდნენ და მხოლოდ ეროვნულ ჩემპიონატში იასპარეზებდნენ. ვალერი ლობანოვსკის დაჟინებულ მოთხოვნაზე კიევის დინამოში გაეგრძელებინა კარიერა და საბჭოთა ნაკრების შემადგენლობაში ეთამაშა გელა კეტაშვილმა უარი თქვა. 1990 წლის 30 მარტს ოლიმპიურმა ჩემპიონმა თბილისის იბერია საქართველოს პირველი ეროვნული ჩემპიონატის გახსნის მატჩზე ფოთის კოლხეთის წინააღმდეგ გამოიყვანა. პირველი ჩემპიონატის პირველი შეხვედრა თბილისელთა კაპიტანს წარეთ დაამახსოვრდა. მისმა ავტოგოლმა გამარჯვება კოლხეთს არგუნა 1-0. 1990 წლის 27 მაისს კი საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრებმა თავის ისტორიაში პირველი ოფიციალური მატჩი გამართა. ამხანაგური შეხვედრა ლიტვის ნაკრებთან ფრედ 2-2 დასრულდა. საქართველოს ნაკრების კაპიტანი კი გელა კეტაშვილი გახლდათ. მალე გელამ გუნდი გამოიცვალა და ერთხანს ლანჩხუთის გურიაში თამაშობდა, მაგრამ საუკეთესო ფორმა და ძველებური მოტივაცია ვეღარ დაიბრუნა და ფეხბურთისათვის თავის დანებებაც გადაწყვიტა. გელა კეტაშვილი სპორტიდან 25 წლისა წავიდა, ის რომ თავისი შესაძლებლობების სრულად რეალიზაცია ვერ შესძლო. თუმცა ის დღემდე ერთადერთ